ძალიან საპატიო და ყველაზე ღირსეული მისია და პირველადად თვითონ თქვენ საქმიანობაში შეიძლება ზოგიერთ სურვილი გაუჩნდეს ამ საქმეში დავკარგეთ ამ მისიებში და მინდა სწორედ ამ პროექტის ფარგლებში ამჟამად ავღანეთში და ეს მისიები არის თვითონმა სამხედრო მოსამსახურემ მოუყვეთ იმის შესახებ თუ რას აკეთებს მეთაური ბატონი გენერალი თვითონი სამხედრო და მე მერე სრული ასაკი უკვე ჯარში დასვის ასაკი რო ჯარის კაცი და იმსახურო ქვეყანას. ნებისმიერ სიტუაციაში თუნდაც სამოქალაქოზე ისევე სამხედროზე. ეს არის მე მინდა აუდიტორიას ვკითხო თქვენი აზრით რა შეიძლება იყოს ყველაზე საერთაშორისო მისიებში. ძალიან დიდ როლს თამაშობს ამ დღეს ჩვენ ვაგრძელებთ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან პროექტს ჩვენ სკოლებში, ჩვენი ჯარი გასულ წელს ამ პროექტის ფარგლებში როგორც თბილისში, ისე რეგიონებში შევხვდით 10000-ობით მოსწავლეს ჩვენ სამხედროების აქტიური ჩართულობით რათა მათთვის მიგვეწოდებინა ინფორმაცია ჩვენი ჯარის შესახებ იმის შესახებ თუ რატოა ჩვენი ქვეყნისთვის ნატოსთან ურთიერთობა მნიშვნელოვანი რატო ქსურს მათ შორის ევროკავშირში ინტეგრაცია და იმიღირებულებების დამკვიდრება, რასაც ადამიანის ღირსება, მისი უფლებების დაცვა და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტსა და ტერიტორიული მთლიანობის დაცვა ქვია. და ამ პროექტის მიზანია მაქსიმალურად გავამტკიცოთ სწორედ ჩვენი საამაყო სამხედროების მაგალითით პატრიოტიზმი, ქვეყნისადმი თავდადება და ერთგულების გრძნობა. მნიშვნელოვანია ესეთ მიმაჩნია განმარტო, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დადებითი მოვლენა თავისთავად, როდესაც სამდაცვის მინისტრი საკუთარი ინიციატივით იჩენს სურვილს იმისა, რომ ახალგაზრდებთან მოახდინოს ასეთი ფორმით კომუნიკაცია, პირდაპირ ფორმით კომუნიკაცია და სამათივე კითხვებზე გასცეს პასუხები. ასევე მნიშვნელოვანი მიმაჩნია ის, რომ ბატონი მინისტრი, როდესაც მოგზანდა, მან ხაზი გაუსვა იმ გამოწვევებს, რომელიც დღესდღეობით არსებობს საქართველოს მიმართებაში და ზოგადად ასევე უმნიშვნელოვანესი იმის ხაზგასმაც, თუ რა გამოწვევები არსებობს ჩვენი ქვეყნის, მიმართ დღევანდელ გეოპოლიტიკურ ასპარესზე და რა შეგვიძლია ჩვენ ახალგაზრდებს გავაკეთოთ ამ გამოწვევებში ჩვენი წვლილი შესატანა ჩვენი სამშობლო საქართველოს წარმატების მისაღწევად. მომავალ თაობას გავოცანით თავდაცვის სამინისტროს მიზნები, შემოქმედება, რა გვიკეთებია, რას ვაკეთებთ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ხედვები, საგარეო ურთიერთობები, ამერიკასთან ურთიერთობა, ნატოსთან ურთიერთობა და ის მნიშვნელოვანი საგარეო ვალდებულებები, მისიები ოფიციალურად რაც გვაკისრია და მისიებში ჩვენი როლი. ეს ყველაფერი უწყობს ხელს იმ სულისკვეთების ამაღლებას, რაც ქართულ მოსახლეობას უნდა ჰქონდეს. ძალიან საინტერესო ორგანიზება იყო. ძალიან კარგია, რომ ესეთი ნაბიჯი გადაიდგა თავდაცვის სამინისტროს მიერ და საერთოდ კავშირის საზოგადოებასთან ძალიან მნიშვნელოვანია ძალოვანი სტრუქტურებისა, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ეს განყენებულად არსებული სტრუქტურა, არამედ ხალხისთვის და საზოგადოებისთვის არის და საზოგადოება რამდენი მეტად იქნება ჩახედული მის ქმედებაში, რასაკვირველი არასახელმწიფო საიდუმლოებებში, ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია და ხალხისთვისაც საჭიროა.